Օգոստոսի 25-ը Սկոհորը հայտարարված Վրաստանում մի պատիվ Շադիլի ճանապարհային ողբերգության զոհերի հիշատակին։ Համապատասխան հրամանագիրն այս մասին օգոստոսի 24-ին ստորագրել է երկրի վարչապետ Գյորգի Գախարյան։ Համաձայն հրամանագրի Սկոհորվա կապակցությամբ իջեցվում են Վրաստանի բոլոր վարչական շենքերի վրայի պետական դրոշները։ Վրաստանի Բարսելոնային Դուշեթի մունիցիպալիտետի Մծխեթա Մթյանետի շրջանի Շադիլի գյուղի մոտակայքում մարդատար միկրոավտոբուսը ցած է գլորվել ժայռից։ Մոտ 80 մետր բարձրությունից Շադիլի գյուղը Վրաստանի հյուսիսարևելքում է, Խևսուրեթի պատմական հատվածում։ Այստեղ բերող ճանապարհը երկրում համարվում է ամենավտանգավորը։ Առատ տեղումների պատճառով ձմռանն առանձնապես այս ճանապարհն անանցանելի է։ Ըստ ներքին գործերի նախարարության տեղեկատվության վթարի զոհ է դարձել 17 ուղևոր, 3-ին հաջողվել է փրկել, իսկ 3-ն էլ տեղափոխվել են մայրաքաղաքի հիվանդանոցներ։ Նրանց վիճակը գնահատվում է ծանր, տեղում շարունակվում են որոնողափրկարարական աշխատանքները։ Ինչպես նաև մահացածների նույնականացում է կատարվում։ Տարվում է քննություն վթարի հետևանքները պարզելու նպատակով Վրաստանի քրեական օրենսգրքի տրանսպորտային միջոցի շահագործման ընթացքում, անվտանգության կանոնների խախտում թիվ 276 հոդվածի համաձայն։ Թելիգամիս գանմալոբաշի մուշաուդրեն ադգլզե საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის წარმომადგენლები და საკმაოდ გვიან მორჩა ამოყვანის ოპერაცია ცხედრების, ასევე მათი იდენტიფიცირება თან დაკავშირებითაც მიმდინარეობდა ღონისძიება. ადგილზე იმყოფებოდა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, რომელიც ყובה დეტალურად თუ როდი შევიდა ზარი, მას უჭირს კონკრეტულად საუბარი იმაზე, თუ რა გახდა ავარიის გამოწვევი მიზეზი. ერთადერთი ვინც ჩვენ ამ ვერსიას გვიდასტურებს, რომ სუბუქი ავტომობილის შეეჯახა მიკროავტობუსი ხევში გადმოვარდნამდე არის მხარის ყოფილი გუბერნატორი. დაახლოებით 80 მეტრს კლდოვან ფერზე გადავარდა შატილიდან ბარისახოსკენ მოძრავი მიკროავტობუსი Mercedes-ის მარკის, სადაც იმყოფებოდნენ 20 მოქალაქე ძღოლთან ერთად. სამი მოქალაქე მაშველების მიერ ამოყვანილი იქნა მძიმე დაზიანებებით და გადაყვანილი იქნა შესაბამის დაწესებულებებში. სამხედროთ 17 ყოფს გარდაცვლილი. სამარქანეს მონაწილეობდა, სამარქანეს დაეჯახა, სამარქანეს ამფაქტზე, ამფაქტზე დაწყებული გამოძიება შეთხოვის დადგომისთანავე შესაძლოა შესაბამისი სამსახურები ჯანდაცვის სამინისტროში და გასაფორტო სამინისტროს შესაძლებამის სამსახურებმა ძალიან ოპერატიულად იმუშავეს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ის სამი ადამიანი ვინც გადარჩა გადარჩებიან და გამოჯავრთებებიან უახლოეს პერიოდში. იქ მარიმაქანაში ადამიანები არისხდნენ, უროუთით გამანდა ავტომანქანა და დაეჯახა და ის ავტომანქანაც გადავარდნილი. ჯერჯერობით ცნობილი არ არის ისი ავტომანქანა იყო. მოსავლი იყო წასული, ყველა არის მიუწვდომელი და არის მდგომარეობა, არის ის უბრალოდ მაგ ინფორმაცია ის იყო ჩვენი წური წასულში და უკან არ დაბრუნებულა ამ ეტაპისთვის და ვერც მგზავრებს ვერ უკავშირდებით. ბრეკავთ ვინმე გადარჩენილი რო იყოს ან ჩვენიანი იყოს, ტელეფონზე მაინც გავიტოდეთ და ხაზზე ვერ უკავშირდებით ვერავინ. ვერ არის ცნობილი ვინ არის დაღუპული მათი სახელი და გვარები. მომხდართან დაკავშირებით კვლავინდებურად მიმდინარეობს გამოძიება. შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ იძიებს 276 მეტე მუხლით. რაც შეეხება ავარიის შედეგად, მე შეგახსენებთ, რომ გარდაცვლილია 17 ადამიანი, სამი მოქალაქე კი ამ დრომდე მძიმე მდგომარეობაში საავადმყოფოშია შეყვანილი.